kawał starego z wirtualu. Sam Karos Arze Play Now. Strategia Crisis is platforma ze Asasini Seuli me kobryta co na homalce. Traitoria gansa z guli arbalety si sadze. Poro tebi savane wiczni zombie rebel kalas. Foul up silent jeszcze ceremonialu hanjas. Bio shocki telepoty z biovelu sapas. Uchilał skapan swarcie udzwele sabdzia rabgas. Plastery schybi robot z fotosyntezy potolsi. Kazo mi leba linzy z rogo znak balewi tolsi. Pabula, macja, poltergeisty aż w oczy. Akwatoria, artyleria, samuraj z oczy. Time pizzyrda, klony, play now, synercja. Kontrolery, robot z gyroskopi, synercja. Grapi, kuli, algorytmy, robot z radiacja. Takan chluli, gameplays, rezolucja. Არც თუ ისე დიდი ხნის წინ გამოვიდა Call of Duty Black Ops 3. ყველა კომპანია დაელოდებოდა ფინანსურ ანგარიშებს, სანამ დაფიქრებოდა ახალ ნაწილზე. მაგრამ ეს არის Call of Duty და გაგრძელება აუცილებლად იქნება და Twitter-ზე გაკეთებული განცხადების მიხედვით ახალი ნაწილი კეთდება Sledgehammer Games-ში, რომელმაც გამოუშვა Call of Duty Advanced Warfare. კომპანია მიუძღვა პროექტს დიდი ენთუზიაზმით. ინფორმაცია გავცელა Glenn Schofield-მა. Და მოგვიყვარონ Sledgehammer-ი ეხლა მუშაობს დიზაინზე და ამ მომენტში მიმდინარეობს ილუსტრაციებზე მუშაობა. დეტალები არ მოგვიყვა, მაგრამ უპირდებიან ახალ ნაწილს 2017 წელს. D-Realms და Inceptor Entertainment-ი ეხლა მუშაობენ Bombshell-ზე, იზომეტრიულ შუტერზე ბრუტალური თავბატონის მთავარ როლში. თამაში უნდა გამოსულიყო ამ წლის დასასრულში, მაგრამ გადაიდო რელიზი 2016 წლის 29 იანვარს. BioWare და Electronic Arts არ აშუქებენ ახალ დეტალებს Mass Effect Andromeda-თან დაკავშირებით, ამიტომაც ხაკერებმა გატეხეს კომპანიის სერვერები და მოიპარეს პრეს ინფორმაცია. Tu daugerem forums Reddit-ს მთავარ პერსონაჟს ერთმევა Pathfinder. Როგორც ადრე ახლა გვეყოლება ორი მეწყვილე, ერთი იქნება ქერათმიანი ქალი დედამიწიდან. ყველა გმირს ექნება რეაქტიული ზურგჩანთები, რომ უფრო ადვილად გამოიკვლიონ პლანეტები. განადგურება და სახის ანიმაციები უფრო დამაჯერებელი გახდება მადლობა Frostbite-ის ზრალას. მთავარ სიუჟეტი ემთხვევა სხვადასხვა რასების პლანეტების განადგურებას და ჩვენმა გუნდმა უნდა უყოს ახალი პლანეტები, სადაც დასახლებიან გადარჩენილები. ასევე გვექნება ყველაზე მთავარი, რომელსაც ჩვენ ნახავთ ამ თამაში, არის ყველგან მავალი და მის მეშვეობითაც ასევე გამოვიკვლევთ პლანეტებს. თამაში იქნება საინტერესო და მოდით ვნახოთ რას მოგუყვებიან უახლოეს მომავალში. ჯერ არაფერი არ არის ცნობილი, მოდით დაველოდოთ ოფიციალურ რელიზს. გახსენებთ, რომ ეხლა რა თქვი, ეს არის მარტო ჭორები და რა იქნება სინამდვილეში არ არის დაზუსტებული. რამოდენიმე დღის წინ გამოვიდა Game of Thrones-ის ფინალური ეპიზოდი სახელად The Eight Dragons. Nintendo Games-ის დირექტორმა უკვე დაანონსა მეორე სეზონი და უკვე მიმდინარეობს მუშაობა. მის სიყვარულს თუ დაუჯერებთ, ის აპირებდა ისტორიის გაგრძელებას, თამაში გახდება უფრო მასშტაბური სცენარში. უკვე თითქმის ერთი წელი გავიდა, რაც Sega და Creative Assembly-მა გამოუშვეს Total War Attila. იმის მერე ყველანაირად ამატებდნენ ახალ კონტენტს. მაგრამ დრო როცა გუნების ხედართ მთავარი Attila ანადგურებდა რომის იმპერიას, დეველოპერებს მობეზრდა. ეხლა დაუმიზნეს დიდებული კავლის ეპოქაზე. დამატება გამოვა 10 დეკემბერს, მოიტანს ახალ მექანიკას, რუკას და კომპანიას. ისტორია განვითარდება 768 წელს ჩვენს წელთაღრიცხვამდე. Epic Games-მა გვანახა კიდევ ერთი გმირი პროექტი და რომელზეც არაფერი არ ვიცით, სახელის გარდა Fargo. თამაშის ბეტა რელიზი იგეგმება რამოდენიმე თვეში. ჩვენ გვაჩვენეს 5 მილიდან 4. წარმოგვიდგინეს ახალი პერსონაჟი, ეხლა სახელად Decker. უკვე ოფიციალურად დაიდო Just Cause 3 სისტემური მოთხოვნილებები, ასევე 50 წუთიანი gameplay. მე უყურეთ ვიდეოს და დიდად არაფერი არ შეიცვალა. Rico Rodriguez-ი უფრო გასქელდა და უფრო ბრუტალური გახდა თავისი წვერით. აქცენტი რა თქმა უნდა სუფთა მექსიკური აქვს, ანუ როცა უსმენ, გონია რომ ეს არის ჩვეულებრივი ვაჭარი გზასთან, რომელიც ყიდის პომიდორებს. თამაში დიდი არაფერი ვერ ნახე შეცვლილი, რამოდენიმე ახალი იარაღი, ახალი მექანიკა, მაგრამ ისევ ის Just Cause 2-ია, რომელიც ჩვენ ნახეთ ადრე. იმედია თქვენ მოგეწონებათ, მე დიდად არ მომეწონა და ნახოთ რა იქნება საბოლოო ვარიანტი.
ჩვენ ახლა ვიმყოფებით ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც ახლა მიმდინარეობს Game Jam-ი. ჩვენ გავესაუბრებით მთავარ ლაურეატს, ორგანიზატორებს და გავიგებთ თუ რა თამაშები შეექმნა საქართველოში. მოდით შევიხედოთ ამ ჯადოსნური კარების იქით და ნახოთ რა გველის. ჩვენ შექმნით პატარა პლატფორმელი, პლატფორმერი ფოლკლორის თემაზე. მთავარი გმირი არის პატარა ქართული პერსონაჟი, ცოტა აბსტრაქტული, რომელიც უნდა მივიდეს საბოლოოდ რაღაც ბ-პუნქტში, აპუნქტა ბ-პუნქტში და გადარჩეს ამ დროის განმავლობაში. ხდება პატარა ესეთი ბაბაჯგანა მტრები და ბოლოში დრაკონის ბრძოლამდე ყოფილიყო, მაგრამ ვერ მოასწარეთ. კლიენტი არის 48 საათში გაკეთებული და სამი კაცი ვიყავით გუნდში. რაც გავაკეთეთ, ყველაფერი ჩვენით არის გაკეთებული. იუნიტის 3D-ზე გადავწყვიტეთ გვემუშავა და თვითონ თამაში არის 2D-ში გადაწყვეტილი. სიუჟეტით არ დაგვიგვიტვირთავს, ვცდილობდით, რომ გეიმპლეიზე ყოფილიყო აქცენტი გაკეთებული. როცა დასრულებული ვარიანტი გამოვა, რა თქმა უნდა, ექნება პატარა ფაბულა და რამდენიმე პერსონაჟი, რომელთანაც საუბრით შეგიძლია გაარკვიო ისტორია მთლიანად. ჩატარდა ილიას უნივერსიტეტში Game Jam-ი ონლაინ ფორმატის, რომელიც იყო მოცულობით მცირე. ამ შემთხვევაში იყო თემა პროექტში მონაწილეობისთვის ქართული ფოლკლორი, სადაც დარეგისტრირდა 13 გუნდი და მათ 48 საათის განმავლობაში უნდა შეექმნათ თამაში ქართულ ფოლკლორთან დაკავშირებით. შესაბამისად დღეს ჟიურიმ გადაწყვიტა, შეაჯამა, გამოიყვანა გამარჯვებული და დღეს ჩვენ დავაჯილდოვეთ ისინი. შესაბამისად პრიზი ერთ-ერთი იყო ბილაინის მიერ დაწესებული მე-4 თაობის ინტერნეტ მოდემი და ასევე ილიას უნივერსიტეტის მიერ დაწესებული ასე თქვათ სუვენირები. პარალელურად ასევე იყო კომპიუტერული თამაშების და აპლიკაციების ლაბორატორიის მიერ, Game Lab-ის მიერ, კონკრეტულად Stormbringer Studios-ის მიერ workshop-ი და masterclass-ი გამარჯვებული გუნდისთვის. სწორედ მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრიზია მათთვის, რადგან სწორედ მას ჭირდებათ ეს რჩევები პროფესიონალებისგან, თუ როგორ გაუმჯობესონ, განავითარონ თავიანთი თამაში და აი ეს მინუსები რაც აქვთ, ეს ყველაფერი გამოასწორონ მომავლისთან გაითვალისწინონ. გამარჯვებული შევარჩიეთ იდეის, რა თქმა უნდა, იდეის ხარისხით, gameplay-ის ხარისხით და ასევე ზოგადად საერთო როგორ იყო მთლიანად ერთობლიობაში გაკეთებული თამაში, ხმა, ვიზუალი და ასე შემდეგ, რამდენად სახალისო იყო თამაში. კონკრეტულად თარიღი არ გვაქვს ჯერ დაგეგმილი შემდეგი GMG-ისთვის, მაგრამ ილიას უნივერსიტეტი ეცდება, რომ მსგავს ღონისძიებებს ხარი დაუჭიროს და შესაბამისად აუცილებლად დაგეგმავთ შეგატყობინებთ ყველას. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს non-stop marathons, ჩვენი სტუმარი ისევ მიშო გიგენიშვილია. რადგან ერთ თვეში გამოდის მსოფლიო კინო გაყიდვაში მე-7 ეპიზოდის Star Wars-ის, მიშომ შემომთავაზა ესეთი იდეა, რომ გავუკეთებინა top 5-ული Star Wars-ის საუკეთესო თამაში. მიშო, რას ფიქრობ Star Wars-ზე და როგორ მოგსონს ეს სერია? ვიცით, რომ შენ დიდი ფანატი ხარ, მაგრამ მაინც შენი აზრი დააფიქსირე. რა ვერსეთი უდიდეს ფანატი ვარ თამაშების და თამაშების მაგ სერიალის უკანა Clone Wars-ზე ვიცი რომ 6 ეპიზოდი რა თქმა უნდა ნახე წიგნების მაგას დაკითხული კომიქსების. Ну ძალიან სიღრმისეულად ვიცი ექსამარა. და რას იყვირო იმ გადაწყვეტილებაზე რომ Disney-მ თქვა რომ ყველა თამაში, ყველა წიგნი, ყველა კომიქსი კანონს აღარ კანონი აღარ არისო და ახალი კინოსამყარო შექმნა. მოდი მაგისგან და Disney-ის განაცხადისგან თავს შევიკავოთ, იმიტომ რომ მე ვიღავ შეძები. Ну ძალიან ჩემი აზრით ძალიან ცუდი სექსიელი ორი Disney-ს, ჯორჯ ლუკასის მიმართ Disney-ისგან, იმიტომ რომ ტიპს ამდენი
შრომა წავს შოუარეს. არა მარტო ჯორჯ ლუკასს, არამედ კომიქსების დაწერაზე. მაგრამ ჯეი ებრემსი არის ახალი რეჟისორი. და მე მგონი ყველა მისი ნამუშევარი არის ძალიან კარგი. Star Trek-ი კარგად რებუთი გაუკეთა, ეხლა Star Wars უკეთებს, მაგრამ აქ შეიძლება ძალიან დიდი კრიტიკას შეხვდეთ. შეხვდებით კრიტიკას და მოდი გადავიდეთ ახლა თამაშებზე. ვიცით რომ Star Wars აქვს უამრავი თამაში, აი ძალიან ბევრი და ეს თამაშები იწყება 1985-დან, როცა მე-6 ეპიზოდი გამოვიდა, მას მერე დაიწყეს ფილმის მიხედვით უამრავი თამაშების გაკეთება. მოდით აი პირველი თამაში, რომელიც საქმეც არის Super Star Wars Original Trilogy. ეს ტრილოგიის ორიგინალ ტრილოგიაზე გაკეთებული side-scroller-ია, ძველი. 8 მეგაბაიტიან ისინი სპრაიტები არის და შეიძლება დახტი ხარ ბლასტერი ვაი ცაიბერი გიჭირავს და თავის დროს ძალიან კაი თამაში იყო. კი. მართალია, მე არ მაქვს თამაშები ძველი არ გეიმპლეი მაქვს ამ. ბევრი ძახოდა ამ თამაშზე რომ ეს ხო რაღაც საძაგელი რადგან თამაში იყო ძალიან დიდი. ძნელი. ხო, თანძნელიც იყო თამ თელ კინოს ტრილოგიაში მოგზაურობდი. ყველაფერს და თანგი და ეს არკადაზე იყო და ადრე. არ იყო არკადაზე. თუ არ იყო. ა? ნესრო იყო ის. ა, უი, ბოდიში. კონსოლი მაგაზე იყო. ხო, და მაგაზე რო იყო ძალიან დიდი დრომი. თან კიდე სეივები რო არ არსებობდა მაშინ და ასე შემდეგ რა. ა შენ რას დაუწერდი და თვითონ რას ფიქრობ ამ თამაშზე? საბოლოო შენი გადაწყვეტილება. ძველი არა, ნორმალური თამაშია. ნორმალური სამწუდია და გასართობია რა. Ну, მურჩევ ჩვენ მაყურებელს რომ გაეცნოს ამ თამაშს და ნუ გასნობით გეიმპლეიებს უნდა ხავანი ხადი და დვერი თამაშები, იმიტომ რომ ხა Sega და NES და Atari ვერა. როცა გამოვიდა ახალი Battlefront-ი რა დრო Sega. რამდე დაუწები 10 ბალიან სისტემიდან ამ თამაშს? 10 ბალიან და ნუ 1 5 4 4 4 4. რადგან ძველია, ხო? ძველია და საისრულერია რა დიდი ესეთი აფერი. შემდეგი თამაში ცოტა ისეთი ავიასიმულატორისავით არის X-Wing. X-Wing. და იგივე არის TIE Fighter-ი მეორე არის. ხო, X-Wing-ში ხარ აჯანყებულების მხარეს, TIE Fighter-ში იმპერიის მხარეს. ხო და აი მე უფრო X-Wing-ი მომეწონა, კაი ასე თუ ისე კაი გრაფიკა ჰქონდა. და კარგი სპეცეფექტები და TIE Fighter-ში კიდე პირველი ხედიდან არის და მარტო ის უჩანს როგორ დაფრინავს. და ეს Rogue Squadron-ი იყო ის მესამე პირბილში და აა ის სხვა X-Wing-შიც პირველი პირიდან არის მოქმედება. რას დაუწერდი შენ ამას და რომელი ნაწილიდან იყო თუ სამივე ნაწილიდან იყო? ეს ორიგინალური ტრილოგიიდან იყო, მე-4, მე-5, მე-6 ეპიზოდებში იყო აგებული თამაში. ანუ არის ეს ეპიზოდი This is trap. It's a trap. აა, it's a trap. ხო. რამდე დაუწერდი? Ну, это сам, ალბათ. დიდი და მომეწონა. ორივეს, ხო? ორივეს. ორივე მიშოს აზრი არის 3 ქულა. კარგი, გადავიდეთ Star Wars Episode 3 Revenge of the Sith. აა, ეს გაითამაში. ძალიან სერიოზული. 2-ზე და Xbox-ზე იყო. ჩემი საყვარელი თამაშია PlayStation 2-ზე, რა ვიცი. ნუ ჩემიც. ძალიან კარგი სპეცეფექტები იყო, ძალიან კარგი თამაში. გრაფიკა ნორმალური იყო. ხო, თან კიდე ის იყო კარგი, რომ კარგი ტექნიკა იყო ჩხუბის. ანუ კინოდან იყო აღებული, ძალიან ლამაზად იყო გრაფიკა. კინოს მეუყვება. და ისეთი ეპიზოდები არ ნაჩვენები რას კინოში არისო. აი მაგალითად ენდიკენი როგორ კლავს ყველა ჯედაი ჯედაი ტემპლში, ანუ ობი-ვანი უტაპავდა რომ გამორბის, ეგენი ფილმში პატარა დროა თხობილი, საკმაოდ მცირე დრო და თამაში გავწობილი არის და თან რაც ძალიან კარგი ქონდა, ერთმანეთში შეგეძლო თამაში. ხო, ანუ ბოლოში როგორ ტეკენის ჩხუბი, ანუ ტეკენისავით ხდებოდა. არა, სამდეში იყო, ჩხუბი იყო ერთმანეთში. არ, სამდე არ იყო, მე ვითამაშე და 2D იყო. სამდე იყო. მე მახსოვს რა 2D. სამი იყო, სამდე იყო, ხა უკვე. კარგი, რა თქმა უნდა, ამას მაღალი ქულა უნდა დაუწეროთ და რამდე შენი აზრი? 10-დან 8. 8? კაი. მეტს ფიქრობდი შენზე? აი. ცხრა ქულა, რადგან ძალიან მაგარი თამაში არის Star Wars-ის მიხედვით. თან ის მომეწონა იმაში, აი ამ ნაწილში ახლა რომ საუბრობთ მესამე ნაწილზე, ის რომ აი მე როცა გადადიოდი ფაიტინგ რეჟიმზე, იმაზე იყო დამოკიდებული სოლო კომპანიაში როგორ აიყვანა შენი პერსონაჟი.
ანუ რა ლეველზე წავდა, როგორი ის ქონდა გა არ იყო ლეველების სისტემა იყო არ იყო აი ეს ხო თამაში გეშლება არა ასე ანუ ჩემი თვალით ამაკ ნანახი და ძმი თამაშია რომ როცა გადიოდი გაძლევდნენ ქულებზე იმ ქულებით ენეკინ საძლიერებდი ობივან საძლიერებდი და ვინც თამაშობდი ესე აძლიერებდი ხალხს ჩემი მეგობარს ერთ ტურს 10 ჯერ გადიოდა რომ რა შეიძლება მაგარი პერსონაჟი ყოლოდა ნა ასე რომ ბოლომდე არ წოდნია მონდი გადავიდეთ ახლა Sony 1-ის ასე ვთქვათ ჩემი პირველი თამაში Star Wars-ზე რომელიც კარგად მახსოვს თუმცა ეს იყო Star Wars პირველი ეპიზოდი Phantom Menace ო სწორად თქვი ძალიან კარგად იყო თან თამაშობ Obi-Wan-ის მასწავლებლით ხო ან Obi-Wan-ი ხარ ან Qui-Gon-ი ხო Qui-Gon-ი და მაგრამ იქაც მე ის ვინდი არა ეს სხვაა ეს ის იყო Jedi Power Battles ა ის პირველი ეპიზოდის მიხედვით ხო მაგრამ იქ ბევრი სხვა Jedi-ები იყვნენ მე ის ვინდი Plo Koon-ი ადიგალია და ეგენი იყვნენ ა და სწორედ როგორ მოხდა ეს ორი თამაში ერთმანეთში და გასხავდება და რას ფიქრობ ამ თამაშზე თვითონ როგორ მოგეწონა თავის დროზე ეხლა რო გადახედო იმ ამ თამაშს შენ ახლანდელი გამოცდილებით რა სიტყვა აა კაი თამაში იყო ძალიან რა თქმა უნდა ზოგი მოსაბეზრებელი ის ქონა აი ფაზლები და ისე ცოტა მოსაბეზრებელი იყო დიდხნია მაგრამ ადრე ხო ესე აკეთებდე რომ რა შეიძლება დიდი რო გაიკეთებინა თამაში მაგრამ ძალიან კაი იყო თლიანობაში კაი თამაში იყო მომეწონა რა Jedi Power Battles მირჩევნია ну, на фонд. Рамдес дауцев. Албат 10-დან 1 6. 6. А Star Wars Racer, ახლა ეს არის ხო, ხო, როგორც Crash-ის გონკები როი იყო. სადეგნე სამი ხო. Ну, თითქმის ეგეთი. თითქმის ეგეთი სტილშია. ახლა ამაზე რა უნდა თქვა, ისეთი განზეკუთრებული არაფერი არა, ჩულებრივი racing გონგებია. ხო, რა გონგებია ჩულებრივი და რას დაუწერდი ამ თამაშს შენი აზრით? Ну, რას დაუწერდი ვერ გეტყვიმდა, რომ წესია და ამი თამაშია. ძალიან ძალიან ღრმა ბავშვობაში თამაში პირველი ნაწილი, მეორეც არ აქვს მეორე ამი თამაშია და დიდი და შეოფასე წესია. აი, მოდი ამას კითხვის ნიშნის ქვეშ ჩავსვავ და მე მგონი არ დაბრუნდები ამ თამაშს, იმიტომ რომ ისეც საინტერესო არ არის. Star Wars Dark Forces. პირველ პირში იყო შუტერი Star Wars-ის. აი, ის იყო რა როგორ ვიცი, დუმის იმაზე იყო აგებული. ენჯინზე ხო დუმის რავაზე იყო აგებული და ფაქტობრივად დუმი არის პროსტა Star Wars-ის ამყაროში. და იგივე gameplay აქვს ზუსტად. ვიზუალით და ჩოლო ერთი მონსტრუის მაგერად Stormtrooper-ები დარბია. მაგრამ ვინ იყო მანდ მთავარი პერსონაჟი? ხო არ გახსოვს. მანდ იყო მგონი, აუ არ მახსოვს. კარგი მომენტი. ძველი არის, ესეც საკმაოდ სომიერცე იყო, რომ არ მახსოვს. კარგი მომენტი, ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ ჩავსვათ. მაგრამ ზოგიერთ შეიძლება ზოგიერთ მოსწონს ეს Dark Forces. და არის, ну, ეხლა თუ ეჭვმეპარება რომ საქართველოსში ვინმეს უთამაშია და ხო ეს შენგანა თითქოს არავინ არა ეხლა რომ ვლაპარაკობთ შეიძლება პირველად ხედავენ ამ თამაშს ცხოვრებაში უმეტესად მოდი გადავიდე ჩემდე თამაშზე Jedi Knights Jedi Outcast აა Outcast-ი ძალიან ძალიან კაი თამაშია PC-ზე იყო პერსონალურ კომპიუტერზე Jedi Knights-იც პერსონალურ კომპიუტერზე არის ხოანუ შეიძლება ინეთის სერიები არ პირველი მეორე და აი ეს აუტკასტი არ მეორე აუტკასტი ის ხარ კაილ კატარნი არის ერთი ჯედაი რომელიც ისა ყოფილი ჯედაი ნუ და ისტორია აქვს არა არა ჯერ ხო იწებ ყოფილი ჯედაი არისო ანუ ჯერ ჯედაი იყო მერე გახდა Bounty Hunter-ი და მერე ისევ ჯედაი იყო და Bounty Hunter-ის არისო ის იყო რა პროსტა აგენტი იყო რესპუბლიკის და მერე ისევ ჯედაი ხდება ანუ მექანიკა აქვს ძალიან მაგარი, ძალიან კაი gameplay-ია ამ თამაშს, იმიტომ რომ
ფაქტობრივად ყველაფერს შვები, იმით აპგრეიდები შეგვიძლია, ფორსის აპგრეიდები და ყველაფერს შვები რაც გინდა. თან ეს ძველი მხარის ალევიც გაქვს და ნაცერ მხარის. მაგრამ აი ეს თავიდან უბრალოდ შუტერი არის ესეც. ხო, ისე ბლასტერი გიჭირავს და მე რე მიდიხარ ლუკ სკაიოკერთან და დაძლევს ლაიტსეიბერს და აი მე რე იწება. მე რე იწება მესამე ხედი და თამაში და ასე შემდეგ. თუ ისე პირველ არა მესამეში შენ მას ხნი გულს და რასა და ყველაფერი და საინტერესო მე ამების გაგრძელება არის ჯდე აკადემია სადაც იქაც ხმნი და შენი მასწავლებელი არის მეგობარი არის კარო კატანი. ხო მესამეში არის ჯდე აკადემიის ჯდე აკადემია რას თქო ჯდე აკადემიზე მე ჯდე აკადემი უფრო მეჩვენია მე ჯდეს მეჩვენია ეს ჯდე აუტკასტი რატომ მეჩვენია ნუ ისტორია უფრო კაი აქვს რატო იმასაც გადასარულს კი ნორმალურია ხო რა რა დარკოიდერის იმაში ტემპლში რო შედიხარ თამაშია თამაში ა აუ რა რა მაგის ტემპლში შედიხარ მისი გატეხილი დიდი ის არის ჰოლოგრამა სკულპტურა არის დიდი გატეხილი მაგ ხო ხანდაკება უფრო ზუსტად რო ვთქვა მანდარის მე შენ მეგობარი უნდა გადაარჩინო ეს გადადის ნუ არჩევანი ან მე ხდები თან სიფხიც არ ხდები მაგაშია პრობლემა რომ თან სიფხიც არა ხარ როცა ნელ ხარ ხარეს იჩო არც სიფხი არ ხარ არც ჯედაი არ ხარ ანუ ორივე გემტერება ხო და უკვე ჰარდკორში გადადის იმ მომენტში მაგრამ ბოლო ორი დასასრულია პირველში თუ აირჩეო ჯედაის მხარეს, ეჩხუბები რაღაც ძველებურ სითხის სულს და მე თუ აირჩეო ბნელ ხმარეს. კალკატანს ეჩხუბები. ხო, ეჩხუბები კალკატანს. ძალიან საინტერესოა, ძალიან მომწონდა ეს თამაში. და შენ არ გაქვს ხო? მე შემოთ თამაში, მაგრამ ჯედაი აუტკასტი მაინც ვერჩენია თამას. კაი, რას დავწერე? ამბობთ 7-10. 7-10-დან 7. უკვე საინტერესოა. Wasted of Terror's Case. აა Masters of Terror's Case. აა Masters of Terror's Case. ო ფაითინგი უკვე იყო Star Wars-ის ნამდვილი. ერთშეული 2-კაცა ტეკენის სტილში იყო ფაითინგი. ნუ და თქონდეს ლაიტსეიბერების იყო და ბლასტერების და ყველაფერი. არა, ნუ ძალიან ისე ნაჩქარევად გაკეთებული იყო. ანუ ეთყობოდა რომ ჯორჯ ლუკასი უტყავდა ხო თქვა დროზე. არა, ეგეც არისო, просто ესეთი ცოტა ეთყობოდა რომ ნაჩქარევად გაკეთებული. ანუ ცოტა ასარჩევი ქარაქტერი იყო. ტურები მეტყვიდეს უფრო ცოტა იყო სტეიჯები და რა. ნუ იქიდან რომ დავიწყოთ საერთოდ კინოსამყარო და ანუ ცოტა პერსონაჟია ისე. სიტყვები თქმის არ იყო ნაჩვენები. აა სიტყვებიდან აი პირველ ტრილოგიაში იმპერატორი და დარტოიდერი. ხო, დარტოიდერი და შემდეგში უკვე ცოტა მეტია ნაჩვენ, მაგრამ მაინც ცოტა არის. ну არც ისე მაგრამ მაინც ხო რომ ჩავსვათ ფაინდინგში მაინც ცოტა არის და Masters of Cases რას დავწერ Masters of Masters of Terror's Case ხო რას დავწერ ალბათ ეს 4 ესე დაბალი დონეა ну რავი დიდია რა ფერი არის დიდია და რომელი და ფაიტინგი რომელიც ფაიტინგი გიჩვენია მესამე ეპიზოდი მესამე ეპიზოდის მიჩვენია ბევრად კარგი ჯედაი პაუერ ბეთლს ეს ასევე პირველი ეპიზოდის იმითა გადაღებული ფილმის მიხედვით ან სხვა ისინიც არიან ქარაქტერები შემოყვანილები მეს ფილმში დიდ როლს არ თამაშობენ. ჯაჯა არის? ჯაჯა არის. ანუ სხვა ჯედაები არიან, უფრო დიდი არჩევანი გაქვს ჯედაებში და უფრო ისეთი ხარ, თავისუფალი ხარ ფორსის გამოყენებით. ეს როგორც ტეკენია თუ როგორც ტეკენია? მეს ანუ ორი ანუ action adventure არის რა, 3D არის. 3D და დადიხარ და შევიდა დროიდებს ყავდა ასე. ხო, გასართობია. ну ერთად ერთადაც შეგეძლო თამაში ერთად კოოპერაცია ხდება და ერთად შეგეძლო თამაში და ჯას თქვი რამდენ დაუწერ 8 8 ვა საინტერესოა
იმაში ხო იყო კოოპერატივი აი პირველი ეპიზოდში ფენდო. აა, პირველს არ ქონდა. აა, მე და ჩემ მეგობარი ვიჯები PlayStation-ზე და ეს ჯეზე ფორ ბეთლს იყო ალბათ. ისმება. გერევა ერთმანეთში. მერევა, ეტობა მერევა მაგხა. აა, გადავდივართ შემდეგ თამაშზე, არის უკვე საინტერესო, რომელიც გამოვიდა და ჩანერგა ეს ახალი Star Wars-ის სამყარო თამაშებში Battlefront პირველი და მეორე. აა, ძალიან Battlefront-ები იყო, ჩემ ყველაზე ყოველი შუტერი არის ერთ-ერთი. მაგრამ იმის engine Battlefield-ის engine-ზე არის ყო ეს. არა, ეს Battlefield-ის ახალი არის, დაისმა რა Battlefront-ი. არა, არა, მე ვიძახი რომ არ 2005-ში ხო იყო Battlefield-ები. და მაგის მხედვით არ იყო დიდად ესე აგებული თავისი ის კონ engine. არის ეს. ძალიან გაპირველს მეორე რა თქმა უნდა ჯობია, იმიტომ მეორე შემოიტანეს ჯედაებით შეგვიძლია თამაში, რომ ჰიროებით, ახან სოლო, ბობა ფეტი და ჯედაები. აი მან დაგაიხვალეს, აი რაც ამ მომენტმა, აი ახალშიც და ძველშიც ჯედაებს არ მისცეს დიდი შესაძლებლობები. ანუ არა, უღურა. ფორსას იყენებენ და ყველა. კი, ყველაფერს იყენებენ, მაგრამ აი როცა მიდის უკვე ხელჩართული ბრძოლა, ჩაოლებრივად ესე ანუ დიდათ ვერიხალისებ ამერე. აი ახლა ვნახე გეიმპლეები რა დავაგებოს გასართობი არის. ერთი მაპი არის თან ერთი. აი მოდი შევადაროთ დაისის და დაისის და ორი ძველი ბეთფრონტები მიერჩენენ ბევრად. კი. ნუ დაისის ვითამაშე ბეტა რო გამოვიდა იყო, რომ кай თამაში არის გრაფიკა ძალიან кай თოვლი რო წინავს და ფხურები რო ეთყობა. ძალიან სასწაული გრაფიკა, მაგრამ აი ესეთია რა, აი ორიეს 2015-ში გამოვიდა ეს Battlefront-ი და მეორე Battlefront-ი 2005-ში, ანუ 10 წლის წინ ას გამოვიდა, ის ბევრად ჯობი მიჩვენია მე. Ну, графика, რა თქმა უნდა, მას უკეთესია, მაგრამ gameplay იყო უფრო ისეთი. უფრო საინტერესო იყო. Gameplay უფრო кай იყო და უფრო ისეთები შეგეძლო რა. აი თქვათ control panel-ს რო ესროდი, ხიდი მარდებოდა ქვევით და ეგეთ რაღაცებია. там ჯედაები ბევრი იყვნენ უფრო. კი, ყველა ჯედაი, ყველა პერსონაჟი დაისის ბეთოფონში სუბდერას ნახე, აპგრეიდები უნდა იყო, რომ ის იყო ან ლუკი რო იყო ან ვეიდერი. ხო, ხო, თან უნდა იპოვო. აი იპოვო და ისე უნდა იყო. თან ბეთოფონში იყო space battle-ები. და აქ არ არის. აქ მარტო პლანეტებზე გამო. ანუ აქ შეგიძლია აპგრეიდია იყო ასევე და პლანეტებზე შემოიყვანო, მაგრამ პლანეტებზე ძალიან დისბალანსი არის, იმიტომ რომ და ერთად იმას იმა TIE fighter-ს შემოიყვანო, შუა პლანეტაზე ხალხი დიდად არ ჩანს პატარები რო და თან უნდა იმას ხნა რა რო ისვრი. მე გადატემა ხო უნდა გადატემა რა უფრო cooldown-ი უნდა იარაღებს უნდა მოუვარო რო მეორეზე ხოდა წამოხვიდო ძველი არის თან. დისბალანსია და ქაოსი არის თან. ხო და ხო წარმოგიდგენია ახლა PC-ზე რო ჩაუშვებით ამას ხო და თან ბეური თან აურ როგორი ისი აი Star Wars 2-ში кай იყო ის Space Battle-ები აი იქ იყო საუბარი შუა კოსმოსში ჩხუბობდა შეგეძლო მიზანი იყო მაგრამ რა გეფეთქებინა დიდი ის ფლოტი იმისი ფლოტი რამდენიც X-Wing-იც იყო იმპერიის ყველანაირი ის იყო ის იყო და ისე შეგეძლო შეგვინა შეგეძლო აფეთქება ხო ანუ შეგეძლო შესულიყავი და შეგვინა ბომბები დაგეძლო და აფეთქებინა ის ძალიან кай იყო და თან ყველაზე დიდი მინუსი რაც ახალ Battlefront-ს აქვს რომ ის Clone Wars-ის ერა არ არის ანუ არის მარტო ორიგინალური ტრილოგიის ეს აჯანყებულები და იმპერია და კლონები და დროიდები არ არიან. ჩემი საყვარელი ერა თან ერთად და ეგენი არიან საერთოდ. Ну, ხო, ანუ там планетები ფიქრა. Планетები ცოტა 4 პლანეტაა მარტო. ხო, ანუ ფილმის მიხედვით. ანუ ფილმის მიხედვით არის გაკეთებული. იეგენის უკეთესად ფიქრა რო ჯობია რო ძველი მეზე გავაკეთო, რომ უფრო კარგად გაიყიდება ვიდრე ახალი ტრილოგიის ან როგორო. და რაც დაუწერ აი Battlefront-ებს. 10-დან 10. პირველზე მეორეს, ხო? ხო, ნუ მეორეს უფრო. უფრო მეორეს ვანჭებთ იმას. აი, აქაც რომ ნახე ისე დაგვნუნდეთ, მოდი, ახალ Battlefront-ზე. რო ძალიან ცუდად იყო აქაც Darth Vader-ი გაკეთებული. ანუ სამი force-ი აქვს, სამი force-ს ანუ სროლა აქვს, force choke-ი აქვს და force push-ი აქვს, ხომ? ხო, force-ი არ მახსოვს. არა, არა, აქვს რაღაცა rework-ს აკეთებს და მყავს. ხო, ხო. ეგ აქვს მესამე. ნუ Battlefront-ში ასე თუ ისე
იგივენაირად იყო უბრალოდ ზოგს სხვადასხვა იმპერატორს ქონდა მაგალითად ესა Force Lightning-ის როდა. ახაც არა. არა, იმპერატორი ვაფშე არ არის. არის ბეთოფუნი არ არის. არის, ნახე იმაში ვიდეოში და იმაში Tarsidius-ით თამაშო? კი, კი. კეიონები. ვა, საუბარია. იქაც ახაც არის რომ ის რისთან შეუულია რომ დაკრაფტოს თავისთვის ისა. ჰილი. ანუ ჰილი აღარ უნდა ეძებო. დაიჰილოს ამ თავს. ხო, თავს იჰილავს ამით და დენებს ისვრის. მეორე ნაწილში ის იყო, კაი, რომ მარტო დენები კი არ ქონდა, ასევე ქონდა ჩოლებრივი ლაითსეიბერი. აქ არა. არა აქ. აქ ლაითსეიბერი არ აქვს. მარტო ესე დადის და ესე ისვრის დენებს. რაღაც სისულელე გააკეთეს, გრაფიკა კაი აქვს. გრაფიკა. ნუ, გრაფიკის გამოვიც, მე მგონი მარტო რომ ვითამაშოთ, იმიტომ რომ დანარჩენი არა, ნორმალური შუტები არის, ნორმალური არის, ანუ გაერთობი და რას, მაგრამ აი რომ იმენა Battlefront Star Wars-ზე თუ მინდა, Star Wars შუტერი პირველ და მეორე უნდა ითამაშო. რა თქმა უნდა. თან მეორეს ქონდა კამპანია, რაც პირველს არ ქონდა. პირველს კი არა, პირველს ქონდა. ახალ Battlefront-ს არ აქვს საერთოდ კამპანია, ონლაინი არის პირდაპირ. არა, ეხლა ხო გამოვიდა DLC რო გამოდის ახალი. აი მე Battle of Jakku პლანეტა ახალი მარტო. არა, არა, ეს პლანეტა კამპანია არა აქ. აი კამპანია. მეორეს აქვს ძალიან კაი კამპანია. ნუ ეხლა რა არ უნდა და ტრუპერებს იწებ მეორე ეპიზოდიდან მეხუთემდე მიდიხარ 500-ერთე ლეგიონი რო არის Vader's Fist-ი, მაგენ ახალ ერთ-ერთი. კლონი და ჟურნალი მიყავს, ვეტერანი კლონი არის, ჟურნალი მიყავს თავისი, რომ იმას სასრული Border 66 რო არის, მესამე ეპიზოდი ჯედაებს რო ყოლა მაგ მისიასაც ასრულებ. იმპერიას რო უერთდები, მან და ერთი ძალიან მაგარი მისია, თან კენონი არის ეს თამაში. და ეს ახლა მეორე ნაწილზე. ხო, მეორე ნაწილის კამპანიაზე. ხო, ერთად და ეს იმპერიის სტორმტრუპერები კლონებს არ არიან და ამ თამაშში ახსენენ რატო. ანუ კამინოს პლანეტას ხარ კლონებს აკეთებენ, აუჯანყდება იმპერიას და გააკეთებენ ახალ კლონებს თავისას, რომელიც იმპერიას ეფუძნიან. ხო და ამ ფლოტს განადგურებენ. ანუ იმპერიის ფლოტი ჩადის კამინოზე ბობა ფეტის სიამძლობები და ანადგურებენ ვაფშე იმას. ამ კლონებს არ კამინოს, არა პლანეტას ტოვებენ. ნუ კლონებს რაც აკეთებს ის ფასილიტი რაც არის, მაგას ვაფშე ანადგურებენ. მაგრამ უფრო кай იქნებოდა, ვინც აკეთებდა ერთი რო დაეტოვებინათ, ხო აეხსნათ, როგორ აკეთებენ ამ კლონებს? მე მოეკლათ და მე ისევ არმია გაეკეთებინა. მე ამიტომაც იყვნენ ორიგინალურ ტრილოგიაში ესენი ცოტანი, რომ წააგეს ის. ბევრი იყვნენ, უბრალოდ ადამიანები იყვნენ ჩაოლებრივი. და ჯობდა ისევ კონები ჯობდა. კარგი, მოდი, აბა რას ფიქრობ დაისის იმას რამდენს დაუწერდი პარა ხო? დაისის იმას დაუწერდი ალბათ 10-დან 6. ნუ კარგია. მე რომ ახლა შეიძლება მე ვინც ნახავს რომ მე ვინ შემწდება რიტყვის რომ შენ გიჟი ხომ არ ახარ ბიჭო Battlefront-ი ახარ ყველაზე მაგარია და რაღაც ესეთ დაიწერა ცოტა ადრე არის მაგრამ მაინც ანუ ბევრი ის აქვს დაგეგმილი DLC ფექი მაგაც და ნუ იეგი მედიას ჩამატებენ იმას Clone Wars-ის ეგას არ ამგონია კაი, მოდი გადავიდეთ შემდეგ თამაშზე, Empire at War. სტრატეგია იყო, Star Wars-ი ადრესილობდა სტრატეგიის გამოშვებას. და ანუ არ გამოდიოდათ, მე ნახე და Empire at War იყო ძალიან კაი სტრატეგია. არა, კიდევ ერთი ხო იყო რა, რაღაც იმისავით რო Heroes-ის სტილში რო გაა Galaxy-ის. Star Wars Galaxy-ის. ხო თან MMO-ს ნაწილი იყო და თან ნუ სტრატეგიო რაღაც. ნუ Heroes-ის სტილში გააკეთეს, თან რომ დაბიხარ თან იხსნება ტერიტორია. ხო, თან არ გამოუვიდათ, ეგ ძალიან ჩავარდა იყო ეს თამაში. აი ეს იმპერია Empire at War ძალიან კაი ისეა. თან იქიდან ჰიპერნახტომიდან რომ გამოდის ის დიდი და ბრძოლები რო ძალიან კარგი იყო. რას დაუწერდი? 10-დან 6. 10-დან 6? ესეთი კაი, ესე ვაკეთ და 10-დან 6-ი იმენა როგორც Battlefront-ი დაუშვით ესე. ბაი, Battlefront-ს ხო მინუსები აქვს და Empire at War-ს ხო მინუსები. კაი, რას ვთვლი ყველაზე დიდ მინუსად Empire at War-ში? ალბათ იმას ასრულებს, რომ Clone Wars-ზე რა არ არის. კარგი რა, ეხლა Clone Wars-ი არ არის, კაი, არ არის. შენ გიყვარს Clone Wars-ი, მაგრამ შეიძლება სხვებს არ უყვარს ეს Clone Wars-ი და თვლიან, რომ Empire at War-ი არის ყველაზე საუკეთესო სტრატეგია, რაც გაუკეთებიათ Star Wars-ის სამყაროზე. არა, ეგრე არის. კაი, ყველა კაი სტრატეგია არის Star Wars-ის, მაგრამ მაინც რა. კაი, 7-დან და 8-ზე, გადავიდი შემდეგზე. მე უწერ 9-ს. 9-ს. 9-ს.
აი არს არსება რა. ანუ როგორც ფილმებში რო იყო. ფილმებში არის ონი ჰილოს. არა, არა, ეგ პერსონაჟი ანუ ფილმებში როა, როცა ბოლოში, აი მეექვსე ნაწილში რო ხედავთ, ბიუანი და ეს ხო ფორს გოუსტი. ანუ ხო აი დაახლოებით ეგეთი ის არის, დარტ სიონი არის და კრეი არის კიდე, ვინც ქმნის ვაფშე ამბრიუმიდაც. Ну, дилтада турто магазия, როგორც ამბობენ. აი, ჰა, ვინც შექმნა ერთ-ერთი იყო ძველი ჯედაი ქალი იყო, კრეა. აა, სულთან ხო, კრეა, რომელსაც ძალიან მეც გეხმარება თან. ხო, გეხმარება. ანუ მაგას ვალატობენ ეს ორი ნიჰილასი და სიორნი და გეხმარება მე. ადრე ჯედაი იყო. ადრე ჯედაი იყო, მე სითი გახდა და ეხა სიკითარანი არ დაკეთე. არა, არა, მე ხო კლავე. მე კლავენგე. ხო, მაგრამ აი ჯედაი როცა იყო, იმიტომ გამოუშვეს, რომ ძალიან ბევრი უნდოდა რომ ეს ესწავლა და dark side-იც უნდოდა რომ გაეგო და იქიდან ძალა რომ გამოიღო და ძალის უზარმაზარი პოტენციალი. ანუ აი თამაში არის. ცოტა ნაჩქარები ასეები იყო, მაგრამ ჯამში ნორმალურად თამაშია. აი მაგ პირველ ფორჯობია. კაი, რომ რამდენს დაუწერ თითოეულ ნაწილს, ასე თქვა. თუცა ერთო ჯამში. 10-დანაც დაუწერ პირველს. Первый Night of the Republics და მეორეს 8-ს. კარგი, გადავდივართ შემდეგ თამაშზე. უკვე თითქმის იგივე დასახლებულებაა, მაგრამ MMORPG-ის Old Republic. Ну, ესეც ასე BioWare-ის თამაში არის, MMORPG სტილში, free to play არის, სხვა შეს უფასო არის თამაში. Ну, ადრე ფასიანი იყო, მე ჩავარდა საერთოდ. ეხლაც არის ფასიანი, ну, როგორ არის ისე, რაღაცა პატარ-პატარა აკრძალვები არის თამაში, თუ free to play-ის, თუ ხარ მაგალითად დრასებს, თუცა შენ გქმნი თუ ფრი თუ არის ხტისად პულ 300-ასა შეკილი ადამიანი კიბორგი ან დანტომირელი ზაბრაკი ან დარტმაული ვინც იყო პირველ ეპიზოდში და ანუ ფული თუ გადაიხადე ისინს გეხსნება სხვადასხვა რასები და ლაიცები ეს კრისტალები და რაღაცები ბევრი პატარა ბონუსი გეხსნება ნუ ძალიან დაი თამაში არის ჩემ მეგობართან ერთად თამაში ხარ რომელიც გერმანიაში ცხოვრობს ერთად აი ჩემი მაგაცი რომელიც არის რუსეთში ცხოვრობს ახლა მაგრამ თქვა რომ ძალიან კარგია დავიწყეობი თამაში ვაუ ძალიან მაგარი იყო მე საერთოდ მომბეზავს სისულელე გახდავს თავო არა უფრო გამოასწორეს ჩემი აზრით უფრო გამოასწორეს მაგრამ ტრეილერი გაუკეთეს ერთ-ერთ საუკეთესო ტრეილერებშიაც მინდა კი ტრეილერებში საუკეთესო ანუ ყველა ტრეილერი მაგასი ძალიან მაგაშია რომელზე იძახის ხეში რო სამი ტრეილერი რო არის ხეში რო არიან როცა სითები მტევენ იმას ო და მესამე არის ჯედაი თეფლს რო უტევს უკვე მალგუსი და რო აფეთქებს ანუ გურებს ვაფშე შე რომელი მო სამივე ძალიან კაი თამაშია რა. თან ისინი გამოვიდა DLC-ები, ერთი Shadow of Revan გამოვიდა, Revan-ის სტორის გაგრძელება არის. სადაც, ну, არ დავასპოილერებ, ხბებს არ ექნება თამაშები და არ ვიტყვი, მაგრამ ძალიან კაი ის არის. კაი DLC-ია და აი მე რო ანუ არც მითამაშია ეს დიდათ არ მაინტერესებს ეს Old Republic, მაგრამ როცა ნახე ვიდეოები, ანუ რო ვიწყებ და ჯედაი როცა ხდები, რაღაც ნუ შემაღლა მოხდები და ხმლის მაგინდა. ჯოხი არა, ბოჭი ვიბროსორდი გაქვს, ხმალი გაქვს ჩაოდებული. ხო, და მე რეი ჰეპლაიცერებს, ეგრე ნუა დარკსაიდიც ეგრე არის. მე მყავს ხა Sith Acolyte მყავს და თავიდან ხმალი მქონდა მე ვიბროსორდი. მე რა დუბინკა მეჭია და მე მომცეს ლაიცერები. და რო აი მე ვფიქრობ, რომ აი Star Wars თამაშებში მთავარს არის ითვალისწინებენ. ანუ ჩუბს. როგორა? ანუ კაი ტექნიკა არა, ლამაზად არ არის გაკეთებული ყველა. ზოგში არა ისე რა და ზოგში კარგად არის გაკეთებული. ხო, ანუ რო არ ჩავთვალოთ ახლა ეს მესამე ეპიზოდი. მანდ კარგად არის. ხო, აი ეს რო არ ჩავთვალოთ დანარჩენში თითქმის არსად არ არის კაი ეს ჩუბები. ნუ მაშ, Nice Hold the Republic-ში კაი არის და ну их арфер просто მიდიხარ და თვითონ აკეთებს ყველაფერს ისე როგორც რა დონეზეც აღარ გაკაჩავებული პერსონაჟი და მე ვფიქრობ რომ აქ კი ლამაზადი მაგრამ შენ არაფერს არ აკეთებ ну დარტყავს აჭერ მიდიხარ უკავა ხო სკილს ირჩევ და დიდი არაფერი ну MMORPG-ს ეგა აქ ყველა MMORPG-ს ეხლა ძალიან ისეთ თემას
თან ისეთი თამაში არის Lego Star Wars Complete Trilogy. მეექვსე თამაში და Legos. მაგრამ Lego რა кайრა. მე ვიტყვი რომ მაგარი თამაშია, просто გასართობი არის. ბავშვებისთვის არის. Ну, сосабавшо, ანუ ბევრი ისეთი ის არის, არა საჭირო იუმორი და ხუმრობა გარეული. Ну, მაინც ბავშვებისთვის არის. პლუსია ერთი, რომ Star Wars-ს ამყარონ თითქმის ყველა პერსონაჟი შე ვისაც გინდა და მაგები თამაშობ, ხო? მაინც გასართობი არა, გაერთო. მაინც ის არ არის. 4 დავწერე. 2 უკვე. 2, აი 2 ძალიან დაბალი. აბა აკეთებს სათამაშოებს რა გინდა იმაში, რა გვე სათამაშო ინდუსტრიაში. ზადი აწყე შენი კონსტრუქტორები რა. აგერ გეიმერებს მუღამში უფუჭებენ. Так, Formas Unleashed ბოლო თამაში, რომელიც გამოვიდა და რომელსაც უძღვებოდა ჯორჯ ლუკასი. Ну, а ჯორჯ ლუკასი იმას უძღვებოდა. დააკენსელა უბრალოდ დისნეი. იმა 13-13. 13-13 და Darth Maul-ზე გამოდიოდა სტენდალონ თამაში. Battle of the Sith Lords. და ეგ ეს დააკენსელეს. და რა, ნუ ეხა ცდილობენ რომ დააბრუნონ ეს Darth Maul-ის თამაში და მე მგონი გამოუვათ მათ 13-13. მაგრამ ყველა უფლება იყიდა იმან, EA Games-მა. ხო, თამაშებზე EA Games-ა. EA Games-მა იყიდა და არა მგონია რომ გამოუშვენ, იმიტომ რომ არ აწყობთ. რატო არ აწყობთ? იმიტომ რომ ესენი არიან უფრო Battlefield-ზე გადასულები. Battlefield-ზე და Battlefield-ზეც. ძალიან გადავიდნენ და ეხლა ბოლო თამაში გაიხსენე EA Games-ის, რომელიც არ იყო ისა Battlefield-ი ან Battlefront-ი, ეხლა რო გამოვიდა რამოდენმე წელი, ანუ ავიღოთ, აჰა, 2-3 წლის განმავლობაში რა გამოუშვა ესეთი კარი. ხო და აი მაგაზე ვიძახი, რომ არ ამგონია რომ კიდევ кайხანი გამოუშვონ ეს თამაში. ნახოთ რა. და მოდი დავბრუნოთ Force Unleashed-ს, აი პირველი ნაწილი. ძალიან მაგარი თამაში იყო. თან Canon-ი არის პირველი ნაწილი, ნუ აღარ უკვე. Ну, а. Ну, Canon-ი არისო, იმ Canon-ი იყო. Canon-ი. ოფიციალურად Canon პირველი ნაწილი, მეორე არის, პირველი Canon-ი იყო. Ну, ვითარდება მე-3 და მე-4 ეპიზოდებს შორის Darth Vader-ს აყავს ესა თავისი მოსწავლე. თან Darth Vader-ის საიდუ მოსწავლე აყავს თან და გეგმავს რომ იმპერატორი მოაკლებინო სამას და დაждდეს იმპერატორის ადგილას. ანუ ძალიან ისა თავისუფლება აქვს ამ სტარკილერის თამაშში. და Force Power-ებს ძალიან თავისუფლება შეიძლება ტიპი აწიო და აკეთდეს დარწმევინო თავი და გადააგდო ვერსადმე ანუ მე. ძალიან სახალისოა. ნუ სახალისოა და სტორიც ძალიან კაია. ძალიან კაი სტორი ჰქონდა, ძალიან კაი სპეცეფექტები. თან ბოლოს ძალიან კარგი მთავრდება. ორი არჩევანი აქვს, ანუ ბოლოს დარტვეიდერი არის ბოლო ბოსი და რვა ჩხუბები და ძირსუბუქია. არჩევანი აქვს რომ მოკლან არ მოკლა, თუ არ მოკლავ Canon ending-ი ეგ არის. რომ ანუ გარბიანის დაჭერილები ვისაც ყავს იმპერატორს იმათ ეხმარები გაქცევაში და კვდებას და კილერი. და ვასპოილერე. კვდებას. კაი, ყველა საერთნათამე 2009-ში გამოვიდა ის. ა? 2008-ში გამოვიდა. აი, მე 9-ში მაქვს. ფეისბუქი კიდე 2008-ში გამოვიდა და მეორე Vader-ს ოკლავ ის ფორმატში. ჰო. ფორმატში 2012-ში არ გამოვიდა. მეორე. ხო, თუ 13-ში. არ მე არ ვიცი. და პირველზე მომხდა, პირველის მეორე დასასრულზე რა. Vader-ს თუ ოკლავ, იმპერატორი გიჭერს და მათ გაქცევს კიბორდად. ანუ რა, Vader-ი ხდები 2-0. არა, უფრო სხვა კოსტუმი აქვს და უფრო кай ის ვარ კიბორგი ხდები და ნაგისის გამოვიდა Force Unleashed-ის Ultimate Sith-ს და შენ გამოვიდა. ემატება პლუს რამოდენიმე 3 მისია და გრძელდება იმი Dark Side Ending-ით გრძელდება კიბორგი რო ხდები. იმპერატორის ის ხდები მერ მოსწავლე და გაგზავნის ჰოტზე, გაგზავნის Luke Skywalker-ის მოსაკლავად და ესეთ მისია. მაგრამ Luke Skywalker-ი არ არის. Ну, ეგ Canon-ი არ არის. ეგ Ending-ი просто ისე არის. ხო, Luke Skywalker-ის მაგრამ ის იყო რობოტი იყო ჩულ. ხო, რომელიც იცვლიდა და მაგის მეგობარიც რო არის. ხო, ის პროქსი. ხო. ერთ-ერთი. კაი, რას დაუწერ პირველს? ასიანათი. ორივე ეს? ანუ მეორე უფრო ის იყო, აი მეორე. მეორე კაი თამაში იყო, მაგრამ უბრალოდ იმიტომ გამოუშვით ფანებმა გაბურღეს ტვინი, რომ მეორე გვინდა გამოუშვით ისა ისა და თან ის მე ეტყობოდა რომ თან გაუჭირდა ცოტა გამოშვება, იმიტომ რომ თავური გმირის ტარგერი მოკვდა პირველში. Ну, მაგის კლონი გააკეთეს და კლონით თამაშობს მეორეში რეალურად. მაგრამ ბუნდა შენ არიცი რომ ეს კლონია. იცით?
მაგრამ აი თუ დაუ მიუყვებით ისტორიას ფილმში ხო და მულტფილმშიც იყო რომ არ შეგილია რომ ჯედაის კლონი შემო ძალას შენ ვერ დააკლონილებ. შეგილია კლონი ვერ დააკლონილებ, მაგრამ სადაო საკითხია ეგ ზან. მაგრამ ქმნის მაინც ვეიდერი კლონს ამისა. ანუ მაკლონი თხარ და ბოლოს არჩევანები გასხმობდა ან მოკლა. აი ეს ძალიან არ მომეწონა რომ კარგად იწება და სულ არის 3 ტური. ანუ პირველი ტური, ანუ ის კლონ რა ქვია იმ პლანეტას და მოიწყო. კამინო. ხო, კამინოზე იწყებ. მე გადადიხარ კამინოზე იწყებ. მეორე ამ ხალხში. კამინოზე იწყებ. მე მეორე ტური არის რო ეძებ აი პირველში რო აბრმავებ იმ ჯედაის რა კოტა. ხო, კოტას. კოტე. კოტეს რო აბრმავებ და მე ისე ბრუნდები კამინოზე. მაგრამ მანდაც არის ორი არჩევანი. ანუ შეგვიძლია რომ მოკლად ვეიდერი, მაგრამ არ კლავს. ვერ კლავს, ხო? ვერ კლავს. მეორე ისე ჩიტო, მეორე კლონი. ხო, მაგრამ იძახიან რომ ის არისო ნაღდის სტარტილერიო. ნაღდის სტარტილერი მოყარია. შეიძლება არ მოკდა ეხლა დიდათ არ. ну и там ещё нарди цуклоны и старгилеры клаус имас ам ам клонс ведь ის თამაშობთ ელი თამაში ну აჯანყებულები ძალიან გადაყრის ყველას და მიდის რომ ჩოლობლივად ვეიდერი უნდა მოძებნეო აჯანყებულების ლიდერები და ვოკალები და მიდის ჩოლობლივად და ლაიცაის თუ აღირჩევ ვეიდერს იჭერენ ყველა დაყავს და იმაშო მე ისე ბობა ფეტი მისდევს იმას იმით თავდება რომ კან თავისუფლებს. ეს იყო იმისი, რომ მესამე ნაწილი თუნდა გამოსულიყო, მაგრამ ჯორჯ ლუკასმა გაყიდა თავისი ის ფილმი ისტორიკი ჯორჯ ლუკასი. კაი, ხო 70 წლის კაცია უნდა ჰავაიზე უნდა დასვენება. რამდენი 4 თუ 5 მილიარდი მისცეს მეგობრო. 6. თუ 6 მილიარდი მისცა დისნეიმ რომ მიეყიდა. 6 მილიარდი. რა გავყიდე. 6 მილიარდად სულცაც გაყიდე. რა გავყიდე. რა გავყიდე შანსი არა. კაი, 10-დან 10 ორივეს. 10-დან 10. 10-დან 6 მილიარდი მოხსა და რას არ გააკეთებია ერთი ნახო. ძირფასო მაყურებლებო, ჩვენ ახლა გავხრებით რამოდენიმე წამი, შევადგენთ ტოპ 5 და დაგიბრუნდებით აუცილებლად. მომდი ახლა. რომელი? ანუ რამოდენიმე წამი ის როგორია? აზრება. რომელი თამაში? 5-დან დაიწყებდი, 5-დან. ანუ 5-4. ხო, ხო, მე 5-ე რა ვფიქრობ. მე 5-ეზე, ვიჯო. რომელი 5-ეზე, რომელი წაშიცი? გაუში ჯერაი ფორპეტს. სათა ჯენდა. აი ესა. მე 5-ეზე ჯერაი ფორპეტს. მე 4-ზე. მოხდა. ეხა. ეს Star Wars-ა. ვიმეჯოდეს ეს ეპიზოდს. მესამე? მესამე ზეგაუშვი. Knights of the Old Republic. ასე Force Unleashed should be Force Unleashed of the Old Republic. პირველზე რა თავშვა? ა როუში მესამე ფორსამშტ. მეორეზე Knights of the Old Republic. და პირველზე გაუშვა Battlefront, ხო? პირველ და მეორე მომთ. და ის ის არა. და პირველზე არის Star Wars Battlefront 1 და 2. პირველი და მეორე. ჩვენ ისევ დავბრუნდით, ჩვენ შევადგინეთ ტოპ 5-ეული და ახლა გაგაცნობთ ამას. მე 5-ე ადგილზე გავიდა Jedi Power Battle. მე-4 ადგილზე გადის Star Wars Episode 3 Revenge of the Sith.
მესამე ადგილზე გადის Force Unleashed, ის პირველი და მეორე სერია. მეორე ადგილზე გავიდა Knights of the Old Republic და პირველ ადგილზე გავიდა Battlefront-ის პირველი და მეორე ნაწილი. ესეთია ჩვენი სტუმრის ან მიშოს აზრი, თუ თქვენ არ მოგწონთ ეს გადაწყვეტილება და ეს ტოპი, შეგიძლიათ რომ შეადგინოთ თქვენი ტოპი, დაწეროთ კომენტარებში და ასე თქვა გააპროტესტოთ ჩვენი იდეები. ჩვენ ამით ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას. თქვენთან იყო თემო და მიშო. მიშო, მომავალ შეხვედრამდე.